Soplioși naptopze pasis zrdis ert-ertii mizezi bunebrivi airis ghirebulebis zrda Europași gazis pasma dges istoriul maximums miahtia. Octombris sațoavis piucersebis ghirebuleba atas cubur metrze atas odzda dolaram de gaizart. Gazis gazureba Europași zaphulidan daiți ora ahtens gavlina spasebis nahtomise bur zrdaze dar ogura isaheba procesi Caucasis region și kerzot sakartveloși comerțiului gazis tarifs. Cristina Gamtenadze guetqui suprom mets romelic ahlapit da pereterși guerteba Cristina rogoria gazis pastan dakavșirebuli. Წლის ბოლომდე საქართველოში კომერციული გაზის ტარიფების ზრდა მოსალოდნელი არ არის და ნავთობისა და გაზის კორპორაციაში ამ მოლოდინს რამდენიმე არგუმენტით ამყარებენ, მათ შორის არის აზერბაიჯანის ფაქტორი და როგორც იცით საქართველო მნიშვნელოვნად 95%-ით ძირითადად აზერბაიჯანიდან იღებს გაზს და როგორც ჩანს აზერბაიჯანი იმ სპეკულაციურ ფასწარმოქმნაში არ არის ჩართული, როგორცაც იყენებს ამ ბოლო პერიოდში რუსეთი და კონკრეტულად კი გაზპრომი. Ასევე მნიშვნელოვანია ის გრძელვადიანი კონტრაქტები, რომელიც აქვთ ქართულ კომპანიებს აზერბაიჯანთან სწორედ და ამ კონტრაქტების მიხედვით, როგორც სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენელი აცხადებს ჩვენთან საუბრისას, დაახლოებით 1000 კუბური მეტრი გაზის შეძენას ისინი დღეისათვის ახერხებენ $280, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ეს ფასი შედარებით უფრო მცირეა, უფრო დიდი მოცულობების შესყიდვის შემთხვევაში და როგორც უკვე აღნიშნა, მიმდინარე წლის ბოლომდე არ არის მოსალოდნელი გაზის ფასების მატება კომერციული გაზის ფასების, თუმცა იმ შემთხვევაში თუ კი გაგრძელდა გლობალურად ფასების მატება ბუნებრივ აირზე, ეს რა თქმა უნდა საქართველოსაც გადმოეცემა და მომდევნო წლიდან შესაძლებელია, რომ ფასები გაიზარდოს, თუმცა არა უმეტეს 20%-ზე. Ჩვენს გაზის ბაზარს ყოველ შემთხვევაში მოკლევადიან პერიოდში არ ელოდება ასეთი რყევები და ფასების და განსაკუთრებით კომერციულ მომხმარებლებზეა საუბარი. Rats ცხადია განპირობებულია იმით, რომ ჩვენ ძირითადი მომწოდებელი გახლავთ აზერბაიჯანი და ასევე მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს, რომ უმეტესწილად გრძელვადიან კონტრაქტებით ვართ, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტულ შემთხვევაში დაზღვეული. Თუ ბუნებრივი გაზის როგორც პროდუქტის ფასები გააგრძელებს დას და მაღალნიშნულზე შენარჩუნდება, ადრე თუ გვიან ცხადია ჩვენზეც აისახება. თუმცა, როგორც მოგახსენეთ, მოკლევადიან პერიოდში ჩვენ ამას არ ველოდებით. Ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული და მყარი ხელშეკრულებები მომწოდებებთან. Ჩვენი გაზის რაოდენობის თითქმის 95%-ამდე შემოდის აზერბაიჯანიდან, აქედან დიდი წილი სოკარის არის და ფიქრობ, რომ წესესაც არ მოხდება. Მაგრამ თუ დარჩა ის ფასები, რა ფასები დღეს არის ევროპაში, შესაძლებელია მომავალი წლისათვის მოხდეს გადახედვა მომწოდებლის მხრიდან და გარკვეული კორექცია შეიძლება გაკეთდეს კომერციულ გაზთან დაკავშირებით. აზერბაიჯანის გაზი საქართველოს გარეშე ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოხდება, ვერც თურქეთში და ვერც ევროპაში, ასე რომ არსებობს გარდა ხელშეკრულებისა, არსებობს კიდევ გარკვეული ბერკეტები, რომლის საშუალებითაც ჩვენ შევძლებთ დავასტაბილუროთ გაზი. Რაც შეეხება ევროპაში გაზის ფასებს, ფასების დაღმასვლა დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად გამოიყენებს რუსეთი ევროპის მიმართულებით გაზის გატარებისას უკრაინის მილსადენებს. Იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი შეეცდება, რომ უკრაინის როლი ამ მიწოდებისას მთლიანად დაასუსტოს და უკრაინის როლის შესუსტებას მოახერხებს, ამ შემთხვევაში მოგებული ამ სპეკულაციური ფასწარმოქმნით ისევ და ისევ მხოლოდ რუსეთი და ნორვეგია დარჩება, ვინაიდან სწორედ ეს ორი ქვეყანა არის ევროპის ძირითადი ნაწილი. Შეიძლება ითქვას 60%-ის გაზით მომარაგებელი, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ სპეციალისტებს ასეთი დრამატული მოვლენების განვითარების მოლოდინი არ აქვთ ამჯერად და ისინი აცხადებენ, რომ მომავალი წლიდან შესაძლებელია, რომ გლობალურად გაზის ფასები შესაძლოა დასტაბილურდეს. Ფიქრობ, რომ ესეც დასტაბილურდება, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ფაქტორი, რომ რა რაოდენობის გაზ გაატარებს გაზპრომი უკრაინის გავლით ევროპის მოსაგარგებლად. იმიტომ რომ შესანიშნავი ბერკეტია ახლა გაზპრომს, პოლიტიკურად ძალიან კარგი ზეწოლა შეიძლება განხორციელდეს ახლა ევროპაზე, არ შევისყიდემი ეკლებ უკრაინიდან სიმძლავრეები, არ ჩავტვირთი, არ გავატარეთ, შეება მარტო ჩრდილოეთ ნაკადი და კეთილი ინებეთი 55 მილიარდით დაკმაყოფილი. და იმიტომ პოლიტიკური, ეკონომიკური ომის შედეგად მოხდა ის, რომ აი ესეთი ძალიან სწრაფად მოხდა გაზის ფასების და პოლიტიკური მიზანი რუსეთისა ის არის, რომ უკრაინის გასადენი დაიცალოს, იგიდან არაფერი არ გავიდეს. Მე შეგახსენებთ, რომ ევროპაში გაზის საფასური ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, ფასების მატება ფასები უკვე 4-ჯერ არის გაზრდილი.
Madloba, Europași, gazde pasis, recordul izrdis miuhadaot, sakartvelos și bunebrivi aeris ghirebulebis matebamosovneli arari, temis detaliebit, Cristine Gamtina ce s-a oprobat.